აბოლ 13 წელი მე ცხოვრობდი აბსოლუტურ ჯოჯოხეთში. ძალიან ხშირად რა კითხვასაც მე მისმევდნენ, რატომ ვითმენდი 13 წელი იმ სისასტიკეს. ძალიან ცოტა ადამიანმა იცოდა, მე ვმალავდი ამას. ვმალავდი იმიტომ, რომ მე გავიზარდე ისეთ სოციუმში, ისეთ წლებში, როცა სირცხვილია ხალხი რა სიტყვის, აი დამოკლეს მახვილივით მე კიდა ეს ხალხი რა სიტყვის წინადადება. სხვერპლიც აღარ ვიყავი. სულ ცოტაც და გავზრდიდი პლუს ერთით სტატისტიკას, რომ მოვკვდებოდი. წამოვედი 31 კილო კიბოს რეციდივით. 25 მაისს აღიძრა საქმე და როცა მას ბრალი წარედგინა 3000 ლარის გადახდის შემდეგ არ დაიჭირეს. გადასარევად გამოვიყურები იმასთან შედარებით, როგორიც ვიყავი მე. მე ყოველ დილით შეშლილი სახით ლიფტში ვიწმინდავდი ცრემლებს და ისე მივდიოდი სამუშაოდ და რაღაც დავმშვიდდი უპირველეს ყოვლისა. მივხვდი, რომ სამყარო ამით არ მთავრდება და აუცილებელია იცოცხლო, ჩემი თავი შევიყვარე. მე იმდენი წელი მეძახდნენ, რას გავხარ, სარკეში ჩაიხედე, რომ სარკეც მძულდა და ყველაფერიც და მივხვდი, საკუთარ თავში ვიპოვე ძალა უპირველეს ყოვლისა. მეტი არაფერი, საკუთარ თავში, იმ ადამიანებში, ვინც გვერდით დამიდგა, ის ადამიანებიც კი დამეხმარნენ, ვინც არ დამიდგა გვერდში და მიმატოვა. იმიტომ რომ მივხვდი, როგორი ადამიანი არ უნდა ყოფილიყავი. ასე რომ ყველა ქალს ვურჩევ, არც ერთი წუთი არ მოითმინონ ძალადობა ფიზიკური, არც შვილების გამო და არც არავის გამო. ოჯახი არ მოითხოვს მსხვერპლს, ოჯახი მოითხოვს სიყვარულს, ერთმანეთის პატივისცემას და აი დღეს მე ვფიქრობ, რომ მე ვცხოვრობ როგორც ოჯახი. ჩვენ ვცხოვრობთ ისევ ქირით, საკმაოდ მოუწესრიგებელ ბინაში, რომელსაც მე ვპრანჭავდა ვალამაზებ, მაგრამ ბედნიერი ვარ, ვმუშაობ ფიზიკურად სასტუმროში და ვგნანობ მხოლოდ ერთადერთ რაღაცას, რომ ეს ყველაფერი უნდა გამეკეთებინა ძალიან ადრე. ძალიან ადრე უნდა გამეკეთებინა, უფრო წინ ვიქნებოდი ცხოვრებაში.